Jest! ლაზი პოეტი და მხატვარი ჰასან ჰელიმიში საზოგადოებამ 1975 წელს გარდაცვალებამდე ერთი წლით ადრე გაიცნო. თბილისში უახლოესმა მეგობრებმა ხელოვნების მუშაკთა სახლში პირველი პერსონალური გამოფენა მოუწყვეს. ამ გამოფენამ ყველა დაარწმუნა, რომ მათ გვერდით ცხოვრობდა გამორჩეული თვითნასწავლი ფერმწერი, ფიროსმანის უმცროსი თანამედროვე. მისი მხატვრობისთვის განსაზღვრელია პეიზაჟის ჟანრი, მისთვის დამახასიათებელი ბუნების უშუალო პოეტური აღქმით. საქართველოს ლაზეთის სოფელ ორთახოფაში, რომელიც მისი სკოლაში სწავლის პერიოდში თურქეთის საზღვრებში გადავიდა. ბავშვობიდან თხსავდა ლექსებს, კარგად ფლობდა მუსიკალურ და ქორეოგრაფიულ ხელოვნებას. ადრეულ ასაკში ჩაება ანტისამთავრობო მოძრაობაში, რის გამოც თურქეთის ხელისუფლებისაგან შევიწროებას განიცდიდა. 21 წლის ასაკში იძულებული გახდა მიეტოვებინა მშობლიური სახლი და თავი ბათუმისთვის შეეფარებინა, თუმცა აქ დიდხანს არ დარჩენილა. სახალხო კომისარიატმა რამდენიმე ლაზ ახალგაზრდასთან ერთად ლენინგრადში, აღმოსავლური ენების ინსტიტუტში სასწავლებლად გააგზავნა. სწავლის დასრულებამდე ტრაგიკული შემთხვევის გამო პოეტმა ცალიფეხი დაკარგა და ბათუმში დაბრუნება მოუწია, სადაც მალევე დაოჯახდა. 1959 წელს ჰელიმიში, როგორც არასაიმედო პიროვნება, ოჯახიანად ციმბირში 6 წლით გადაასახლეს. საცხოვრებლად უმძიმეს პირობებში ჰელიმიში შვებას შემოქმედებაში პოულობდა, ხატავდა, წერდა ლექსებსა და სიმღერებს. პოეზიაშიც და მხატვრობაშიც მისი შთაგონების წყარო მშობლიური ლაზეთია. საქართველოს უძველესი მხარე, რომელმაც ბოლომდე შეინარჩუნა ეროვნული თვითმყოფადობა, ენა და ფოლკლორი. ცხოვრების ნახევარი დევნასა და მალვაში გაატარა. 40-მდე კონსპირაციული ბინა ჰქონდა გამოცვლილი. ნამდვილი მოხეტიალე იყო. ამ მხრივ დათათუთა შხიას მაგონებს. ძალიან საინტერესო ცხოვრებით იცხოვრა. საკუთარი ნახატების გაყიდვას არასოდეს თანხმდებოდა. ამბობდა, აქ არის მთელი ჩემი ცხოვრებაო. თავისი მოგონებები ტილოზე გადაჰქონდა. საკუთარ გრძნობებსა და ფიქრებს გადმოსცემდა ლექსებსა და სიმღერებში. თავიდან მე ცოტა რამ ვიცოდი მამაჩემის შესახებ. მოგვიანებით ბევრი რამ მის შესახებ მისი შემოქმედებიდან შევიტყვა. ხალხური პოეზიის ტრადიციებზე აღზრდილი თავის ლექსებს ლაზური ბირაქების ხმაზე ამღერებდა, რამაც მისი შემოქმედება ხალხური გახადა. ლექსებს ქართულად, ლაზურად და თურქულად წერდა. დანიშული გემგინარშა შომაცრად, ისაბშომაცრად, ვიჭიჭიკ კათხოლა ისაბშვად, კაობა ხედება ვინ ჯუბალად, ჩიტა ჩიტა ჩიკა ფეთენ ვიჩიჩიკა. გადასახლებიდან დაბრუნებული ბათუმსა და სოხუმში ცხოვრობდა. მიწვეულ იქნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის აღმოსავლეთმცოდნეობის ფაკულტეტზე თურქული ენის მასწავლებლად.
პენსიაზე გასვლის შემდეგ თავის სარჩენად ხარზად მოუწია მუშაობა. სიკვდილის წინ ლაზი მეგობრებისთვის უთხოვია სარფში გადამასვენეთ და შემოღლებულ ადგილზე დამასაფლავეთო. სარფი მისთვის მშობლიური მხარის სიმბოლო იყო. მონობა მომინტო დონია, მუშენი აკოლ შეებემ ცრიუბდი. ხო, მა აია მინტო, მა მინტო. ირი შეის ოძირუ, ირი მეშეკეთის ოძირუ. ე ირი მეშეკეშიცენ წორი ნენაფე ოჯარუ, ჩიმიშკულენა მოლუნამ თეკ, ჰებანამ წიეფე ჰემ იანლიშტუღეფე მოიკემთან, დო ენთეფე მონწრიოფთან. ჰამუშო ღოწანაფუ მა მინტო. დო ენ ჩეთინი დღალეფე ჩქიმის მა დაჰადიდობ ხოლო. მა ენ კარცერიში დღალეფეს ენდება და ამ დღალეფეს ზაათი დაფყოფდი кайსკი დანაშე. მოლენი სარფი. სარფი ჩკუნიც ბულბულებე გიბირა. მის ვარ უძირუნ სარფი მოხდან ძირან. Portugalish limonis pukirishi shurapesh doloche gokhtan doidgat sarpi moleni